მეგობრებო, დღეს ვიღებთ Minecraft-ის მეექვსე ეპიზოდს და აუცილებლად დალაიქეთ, გამოწერეთ არხი და ვავიდეს 5 ლაიქზე და რავი, რა დაგვრჩენია. მე ვთქვი მეხუთე ეპიზოდში რომ გავაკეთებდი ფერმას და მოდით დავიწყოთ ახლა. გვაქვს ესენი და ეხლა ესე მივყვეთ, ესე სამის გაყოლებით. ესე მოდი ესე იყოს. ესე. უმეტესობა უნდა დავთესო კარტოფილები და რავი. იმედია ესე გვეყოფა. ეხლა კი შემოვღბოთ. ნუ ყველაფერი გამზადებული მქონდა სანამ ვიდეოს დავიწყებდი. ესე, ესე. ესე იყოს რა. ნუ კაი, მოდი ცოტა ესე ამას მოვჭრი, მოვტეხავ ემეებს და გავადიდებ კიდე ცოტათი. ბახ, მიწა აღარ მეყო. კაი, მიწა აღარ მეყო, მაგრამ ეგ პრობლემა არ არის. იო. ეს გვეყოფა წესით. თუ მოგწონთ Minecraft-ის ეპიზოდები, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და გამომიწერეთ. და უნდა ავიდეთ ექვს, კი არ და 20 გამომწერზე და როცა ავალთ 20 გამომწერზე, რავი, ძალიან დიდი მადლობელი ვიქნები და მოკლედ, ეხა გავაკეთოთ, შევიდეთ დავთესოთ ჩვენი გარდენი. ისე რაღაცას იმას ვქენით, რომ გრო გარდენი მეგონა უცებ. ხო, ესე დავთესოთ ესე და როცა ამოვა, ამოვიდეს. მე პრობლემა არა მაქვს, მთავარია თქვენ გამომიწეროთ და დამალაიქოთ და მოდი ესე მე კიდე ერთ ფერმას დავამატებ. ესე, კარგია. ეხლა ეს ფერმა მგონი საკმარისია. ან თუ არ არის საკმარისი, გავაკეთებ. ხო, ამ ვიდეოში პატარა ვიდეო რო არ გამოვიდეს, მოდი აქ მოვიმარაგებ საჭმელებს. და რავი, აბა საჭმელი ბევრი გვჭირდება, იმიტომ რომ უკვე მეექვსე ეპიზოდია და დიდი შანსია რომ მოვკვდეთ. და შემდეგ ეპიზოდში წავალთ იმ სოფელში და რასაც გავაკეთებთ, რავი, დაინახავთ. ოღონდ ეს თქვენზე არის დამოკიდებული ეს ვიდეო, აუცილებლად უნდა დალაიქოთ და გამოიწერეთ, უნდა ავიდეთ აუცილებლად 20 გამომწერზე და ეს ვიდეო უნდა ავიდეს 5 ლაიქზე. რატომაც თუ 5 ლაიქზე არ ავა ეს ვიდეო, ვერ გამოვა შემდეგი მეშვიდე ეპიზოდი და მერვე ეპიზოდში ჩავალ ქეივში და უეჭველი უნდა ამოვიტანო დაიმონდები, რადგან უკვე დაიმონდები ძალიან დამჭირდება. მაგრამ ეგ თქვენზეა დამოკიდებული, უნდა დალაიქოთ და გამოიწეროთ არხი. აქ უცბად ჩავთვალ რეჟიმი, მოვკლათ საძროხები და რაღაცები, ესე. მე იმ თოვლში აღარ გავალ, რადგან როცა თოვლში გავედი, დაინახავდით როგორ ჩავფლავდი შიგნით და რავი, კარგი არ არის წესით. მოდი, იცი რას, დეკორაციისთვის. იცი რეებს გავაკეთებ? აუ, მაგარი იდეები მომივიდა ეხა მე დეკორაციისთვის. 1.11-ის ხო გვაქვს? მოდი ეხა მოვიდეთ აქ ესე და რას ვაკეთებთ? აი ესე გავაკეთებთ. 1. მოდი აუ, აქ უნდა ავიდე მაინდა-მაინც. ესე, всё. წავიდეთ ეხა მეორეზე. აქ რამენაირად ესე უნდა დავსვათ თორე. სხვანაირად ვერ დავსვამ. აი დავსვი. ეხა წამოდი გადმოვიდეთ აქ. ოთხკუთხედად უნდა გავაკეთოთ რა. რომ ესე, всё. ესეც ასე დეკორაციისთვის ესე გავაკეთებ და ეხა რას ვიზავ? მე უბრალოდ აქედან გამოსვლა დამჭირდება. ხო, წამოვიდეთ ესე და რას გავაკეთებთ ეხა? დაინახავთ. როგორ თუ გაკეთდა, თუ არ და სხვანაირად გავაკეთებ. ბლოკი დამჭირდება. ბლოკები დამჭირდებიან. ესენი უბრალოდ ჩავალაგოთ, რადგან არ დამჭირდება. არა, ეს დამჭირდება. შუქი დამჭირდება, ისეთ რაღაცას ვაკეთებ, რომ შუქი უეჭველი დამჭირდება. აქ ესე. აქ ესე და ქათმისაც ესე, ეს აქ ჩავდოთ. ყოველიც აქ ჩავდოთ და აი ეს აქ ჩავდოთ და ნახშირი აქ გავუშვათ, ეს აქ გვინდა. ან არ გვჭირდება და არც ის არ გვჭირდება, მაგრამ ნუ აღარ მეტებოდა, ჩესტის გაკეთება მიწევს. გავკეთე ჩესტი, ეს ჩესტს დავდებ აი აქ. ამ ჩესტში ჩავალაგებ ამეებს. ესე, ესე, ეს გჩერდით, ეს ჩამოვწერ დაბლა ცოტათი, ესენი დაგვჭირდება ყველაფერი. აი ეს არ დაგვჭირდება, არც ეს არ დამჭირდება. გადმოვიდეთ აქეთკენ, მანამდე მოდით დავიძინოთ. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. ეს ვიდეო ავიდეს 5 ლაიქზე და უნდა ავიდეთ 20 გამომწერზე. 3 გამომწერი ეხა ნაკლია, იმიტომ რომ 17 გამომწერი მყავს. მოდი ეს აქ გადმოვიტანოთ და ეს ხედოთ ეს და კაი. მოვდივართ აქ ესე და ის რას ვაკეთებთ ეხა? აი სათითაოდ უნდა დავდგა ეს. ეს აუ, რა ჯანდა ვაშვები ეხა მე რა ვიცოდე. კაი, გავაკეთებ და დაგიბრუნდებით მოკლედ. მოკლედ, გავაკეთე ეს ყველაფერი, რაც მინდოდა. დიდი ხანი გავიდა, ესენი რაღაცები შევცვალე, კარებებიც შევცვალე, რადგან ეს კარებები არ მომწონდა და რაღაცები დავიყენე. კაი. ეს ვიდეო აუცილებლად ავიდეს 5 ლაიქზე და ავიდეთ 20 გამომწერზე. მადლობა რომ მიყურეთ, ორი წუთით ვეი. ძალიან დიდი ბოდიში, რადგან ჩემი მეგობარი მირეკავდა და ვერ უნდა უპასუხო უეჭველი. რაც მინდოდა გავაკეთე ესენი და აუცილებლად ეს ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, უნდა ავიდეთ 20 გამომწერზე, 3 გამომწერი მაკლია და ეს ვიდეო ავიდეს 5 ლაიქზე და მადლობათ რომ მიყურეთ, ნახვამდის. აბა ჰეი, აბა ჰო და ისა კიდე გადადით, გამომიწერეთ ყველამ, აუცილებლად გამომიწერეთ, რადგან 20 გამომწერზე ავიდე და ეს ვიდეო ავიდეს აუცილებლად 5 ლაიქზე, რადგან გამოვიდეს შემდეგი მეშვიდე ეპიზოდი. ნახვამდის.